უკაცრავად თქვენ რომელი ორგანიზაციიდან ახართ დამკვირვებელი ჟურნალისტი ვარ ნეტგაზეთის კი ორგანიზაცია არა აბასაიდან და საბუთი რამე არ გაგაჩნიათ საბუთი არა რო გაქვთ უფლება დაკვირვების შესაბამისად გაწევრიანებული ვარ სადაც სად ხართ გაწევრიანებული უცნებაში უცნებაში ხართ გაწევრიანებული აჰა და დოკუმენტი არ მოგცეს რო საარჩევნო უბანზე გაქვთ შესვლის უფლება I'm going to go to the house.